გამგეობის ყოფილი თანამშრომლების საქმეზე დღეს მორიგის სასამართლო პროცესი გაიმართა. სხდომაზე ბრალდების მხარის მიერ წარმოდგენილი სამი მოწმე, ინფრასტრუქტურისა და იურიდიული სამსახურების ყოფილი უფროსები და შესყიდვების სამსახურის უფროსი დაიკითხნენ. მოწმეებმა ასპინძის ქუჩის 21 კორპუსის სახურავის რეაბილიტაციისათვის გამოცხადებულ ტენდერსა და სამშენებლო პროცესთან დაკავშირებულ კითხვებზე უპასუხეს. დაკითხვისას ინფრასტრუქტურის სამსახურის ყოფილმა უფროსმა განაცხადა, რომ სახურავის გადახურვის სამუშაოები ხარვეზით განხორციელდა. მიუხედავად ამისა, დასრულების დოკუმენტს თენგიზ ზედგინიძემ ხელი მაინც მოაწერა, რადგან მისი ვეთქმით ეს მაშინდელი საკრებულოს თავმჯდომარის მოთხოვნა იყო. წინააღმდეგ შემთხვევაში კი მას სამსახურიდან გაათავისუფლებდნენ. სანდროშვილი ერთპიროვნული მმართველი იყო, რომლის გარეშეც ჩიტიც კი ვერ გაიფრენდა, განაცხადა ზედგინიძემ სასამართლო პროცესზე. დაიკითხება, თუ არა ოლექსანდროშვილი მისი ჩვენების საფუძველზე უცნობია. მოწმეების ჩვენებებთან დაკავშირებით კი ქასრაშვილისა და მერაბიშვილის ადვოკატმა განაცხადა, რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფების ბრალეულობა არ იკვეთება. შეგახსენებთ, რომ ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობის ყოფილ თანამშრომლებს, გიორგი ქასრაშვილსა და რევაზ მერაბიშვილს, ბრალად სამსახურეობრივი უფლება მოსილების გადამეტება, სამსახურეობრივი სიყალბე და დიდი ოდენობით თანხების მითვისება ეტებათ. არც ერთ მოწმეს ფაქტიურად რევაზ მერაბიშვილის და გიორგი ქასრაშვილის რაიმე ფორმით დანაშაულში მონაწილეობა არ დაუდასტურებია. მეტიც, ის რაც მოხსენებით ბარათში უნდა დაეწერათ, ერთსაც და მეორეს თურმე ყველასთვის და მთელი გამგეობისთვის და ბატონი ზედგენიცვის და ყველასთვისაც მოუხსენებიათ, რა ვიცი ხა რა გითხრათ. და ამასთან მითვისების ფაქტს ყველა გამორიცხავს, მეტი სამუშაოა თურმე შესრულებული, იქ არავის ფული არ მოუპარია. აი ეს გამოვიდა, რაც მოწმეები იყო მეტი არაფერი.